1960 წელს შვაბემ აღმოჩინა, რომ მზის ლაქები პერიოდულად ჩდებიან მზის ზედაპირზე. ეს იყო ძალიან სერიოზული აღმოჩენა. აი აქ ხედავთ შვაბის მიერ გაკეთებულ ანალიზს. აქ ხედავთ მზის ლაქების ჯგუფებს, რაოდენობას და აღმოჩნდა, რომ ეს მზის ლაქების ჯგუფების რაოდენობა ყოველწლიურად იცვლებოდა და ამ ცვლილებას ჰქონდა პერიოდული ხასიათი. ეს იყო ძალიან სერიოზული პირველი აღმოჩენა და ამას მალე მოყვა შემდეგი მოვლენები, შემდეგი განვითარება. 1861 წელს ვოლფმა შემოიღო რიცხვი მზის ლაქების აღსაწერად, რომელიც პრინციპში დღესაც კარგად აღწერს მზის ლაქების გამოჩენას მზის ზედაპირზე და ვოლფის ამ რიცხვებს ვოლფის რიცხვები ეწოდებათ და ვოლფის რიცხვები შემდეგნაირად შემდეგი ფორმულით გამოითვლება: R დიდი უდრის K 10 G პლუს N. აქ K არის შესწორების ფაქტორი დამკვირვებლებისთვის, G არის ლაქების გროვების რიცხვი და N არის ინდივიდუალური ლაქების რიცხვი. როდესაც ვოლფმა ამ თავისი რიცხვებით გააკეთა მზის ლაქების სტატისტიკური ანალიზი, მან მიიღო ძალიან საინტერესო შედეგი. პრინციპში გაიმეორა შვაბის მონაცემი და როგორც ხედავთ, აი აქ არის მზის ლაქების რაოდენობა ვოლფის რიცხვების საშუალებით და ძალიან კარგად ჩანს პერიოდულობა და ეს პერიოდი არის დაახლოებით 11 წელი. და ამიტომ მზის ციკლებს ხშირად 11-წლიან ციკლებსაც უწოდებენ. მაგრამ მარტო მზის ლაქების რიცხვი, ანუ ვოლფის რიცხვები საკმარისი არ აღმოჩნდა სტატისტიკური შესწავლისთვის და შემდეგ მეცნიერებმა გამოიყენეს მზის ლაქების სრული არეები. ანუ კონკრეტულ მოცემულ კონკრეტულ დღეს დაითვალეს, თუ რა არეები იყო დაფარული მზის ლაქებით მზის ზედაპირზე. და აღმოჩნდა, რომ როდესაც დაწერეს მზის ლაქების სრული არეები დროის მიხედვით, აღმოჩნდა ძალიან საინტერესო მოვლენა, რომელსაც ჰქვია მზის ლაქების დრეიფი. და ეხლა თქვენ ნახაზის ქვედა ნაწილზე ხედავთ მზის ლაქების რიცხვს, რომელსაც პერიოდული ხასიათი აქვს, და ზედა ნაწილზე თქვენ ხედავთ მზის ლაქების არეების დროზე და განედზე დამოკიდებულებას. და არის ესეთი საინტერესო აღმოჩნდა, ესეთი საინტერესო მოვლენა, რომ მზის ციკლის დასაწყისში მზის ლაქები ჩნდებიან შუა განედებზე, სადღაც 30-35 განედებზე, და შემდეგ ხდება მათი მიგრაცია ციკლის განმავლობაში ეკვატორისკენ. ამ მოვლენას შპიორერის ზონების კანონი ეწოდება, ინგლისურად არის შპიორერის law of zones, და ხოლო ამ დიაგრამას ეწოდება მაუნდერის, ანუ პეპლების დიაგრამა. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მოვლენა მზის ფიზიკაში და მართლაც, როგორც ხედავთ, ამ მზის ლაქების გამოჩენას მზის ზედაპირზე პეპლის ფორმა აქვს და ისინი ჩდებიან ზედაგანედებისკენ და გადადიან ეკვატორისკენ. და როდესაც ძველი ციკლის ლაქები არიან ეკვატორზე, ამ დროს უკვე ახალი ციკლის ლაქები უკვე ჩდებიან ზედაგანედებზე. ძალიან საინტერესო მოვლენა არის ის, რომ ყოველი ციკლის შემდეგ მზის მაგნიტური ველის პოლარობა იცვლება. ეს ძალიან საინტერესო მოვლენა იყო თავიდანვე, როდესაც ზეემანის ეფექტით აღმოაჩინეს ეს მოვლენა. ეს არის დინამო თეორიით ახსნილი. ჩვენ შემდეგ ლექციაზე გვექნება ამაზე საუბარი. დღეს უბრალოდ ვიტყვით, რომ ყოველი ციკლის შემდეგ, თუ კი ვთქვათ, აი პირველ ციკლში აქ ჩდებოდა ერთი პოლარობის მაგნიტური ველი, შემდეგ ციკლში აქ უკვე
შემდეგი საწინააღმდეგო პოლარობის მაგნიტური ველი ჩდება. ანუ ყოველ 11 წელიწადში ხდება მზის მაგნიტური ველის გადაპოლარება. ასევე აღმოჩნდა ძალიან საინტერესო მოვლენა, რომ მზის სრული გამოსხივება ციცვლება 11 წლიანი პერიოდით. მზის სრული გამოსხივება ეს არის სრული ინტეგრალი ყველა მზის გამოსხივების ყველა ტალღის სიგრძეზე აღებული, რომელიც აღწევს დედამიწის ატმოსფერომდე და აღმოჩნდა, რომ სწორედ ეს მზის სრული გამოსხივებაც 11 წლიანი ციკლით იცვლება. აი აქ თქვენ ხედავთ რამდენიმე სხვადასხვა ხელსაწყოს მიერ დამზერილ მზის სრულ გამოსხივებას და მართლაც მაქსიმუმები, მზის მაქსიმუმები შეესაბამებოდა სადაც 90-91-იან წლებს, ასევე 2001-2002 და თუ ალბათ ამჩნევთ, რომ სწორედ აი ამ დროს მზის სრული გამოსხივებასაც ჰქონდა მაქსიმუმი. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა, რადგან მზის სრული გამოსხივება, რა თქმა უნდა, მოქმედებს დედამიწაზე, ის იწვევს დედამიწის საერთო ტემპერატურის ჩამოყალიბებას, კლიმატის ჩამოყალიბებას და შესაბამისად შესაძლოა, რომ მზის აქტიურობა მოქმედებს დედამიწის კლიმატზეც. გარდა ამისა, იქნა შესწავლილი მზის აქტიურობისა და დედამიწის გეომაგნიტური აქტიურობის ურთიერთკავშირი. გეომაგნიტური აქტიურობა ეს არის ძირითადად მაგნიტური ქარიშხლების, აგრეთვე სხვადასხვა შეშფოთებების აღწერა მზის დედამიწის ატმოსფეროში და გეომაგნიტური აქტივობა აღმოჩნდა, რომ არის დაკავშირებული მზის ლაქებთან და მზის ციკლებთან. თუმცაღა აქვს უფრო რთული დინამიკა, ვიდრე ჩვეულებრივ მზის ციკლებს. აქ ხედავთ მზის ლაქებს შავი მრუდებით, ხოლო წითელი მრუდი ეს არის გეომაგნიტური აქტივობა. რაღაცა კორელაცია არსებობს, მაგრამ მარტივი ნამდვილად არ არის. ასევე აღმოჩნდა ძალიან საინტერესო მოვლენა, რომ კოსმოსური სხივების ნაკადი ასევე ითვლება 11 წლიანი პერიოდით. მაგრამ აღმოჩნდა ძალიან საინტერესო მოვლენა, რომ ის ანტიკორელაციაშია მზის ლაქების ციკლებთან. აქ ქვემოთ თქვენ ხედავთ ქვედა მრუდები, ეს არის მზის ლაქების ციკლი, ხოლო მზის ლაქების ციკლი, ხოლო ზედა მოვლენა ეს არის კოსმოსური სხივების ნაკადი და აღმოჩნდა, რომ კოსმოსური სხივების ნაკადი, როგორც ხედავთ, არის ანტიკორელაციაში, როდესაც ერთი არის მაქსიმუმი, მეორე არის მინიმუმში და პირიქით. ეს ანტიკორელაცია შესაძლოა გამოწვეულია კოსმოსური სხივების გაბნევით ჰელიოსფეროს მაგნიტურ ველზე. გარდა ამისა, როდესაც შეისწავლეს მზის ციკლების სტატისტიკური მონაცემები, აღმოჩნდა, რომ მზის ციკლების პერიოდი არ არის მუდმივი. ანუ მზის ციკლები ყოველთვის 11 წელი არ არის და ის მუდმივად იცვლება. მაგრამ საშუალოდ მაინც აღმოჩნდა, რომ ის არის დაახლოებით 11 წელი. აი ამ სურათზე თქვენ ხედავთ მზის ციკლების რიცხვებს, ანუ მზის ციკლები დანომრილია ციფრებით, იწყება მას შემდეგ, რაც მოხდა მზის ლაქების ჩაწერა, აღრიცხვა, მის შემდეგ ეწოდა პირველი ციკლი, მეორე და ასე შემდეგ. ჩვენ ახლა ვართ 24 ციკლზე უკვე, 24 ციკლში და ახლა ჩვენ ნელ-ნელა მივდივართ ციკლის მაქსიმუმისკენ. და აღმოჩნდა, რომ თუ დავალაგებთ ჩვენ ამ ციკლების რიცხვების მიხედვით და აქვე გავაკეთებთ ჰისტოგრამას, აღმოჩნდა, რომ მაქსიმუმი უფრო მეტი, ყველაზე მეტი რაოდენობის ციკლები იყო დაახლოებით 11 წელი, დაახლოებით 132 თვის გარშემო 10 წელი, ხოლო ასევე ცოტა მეტია ნაკლები და საბოლოოდ, როგორც ხედავთ, ამას აქვს რაღაც გაუსიანის ფორმა და მაქსიმუმი მოდის დაახლოებით 132 თვეზე, ანუ ეს არის დაახლოებით